ეს არის ახალი სამზე ეთერში რეკლამის შემდეგ ისევ ვბრუნდებით სამთო სათხილამურო კურორტის მოწყობა გოდერძის უღელტეხილზე მომავალი სამშენებლო გეგმა დღეს კურორტ გოდერძის რისორტის დირექტორმა წარმოადგინა. Პროექტის მიხედვით დაგეგმილი არის რესტორნების, კაფეების, ასევე სასტუმროების, კოტეჯების, საბაგიროებისა და სხვა ტურისტული და სპორტული ობიექტების მშენებლობა. Პროექტის ღირებულება სულ 100,000 ლარს აღწევს, როგორც სამშენებლო გეგმის ავტორები აცხადებენ. Ამ ეტაპზე უკვე აღებულია ავსტრიული კომპანიისგან 11 მილიონი ევროს ოდენობის სესხი. Რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც სამთო კურორტის მშენებლობის არეალში მიწებს ფლობენ, როგორც აჭარის ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, ამ ადამიანებისთვის კომპენსაციის მიცემის საკითხი განიხილება. Პირველში მინდა ვთქვა, რომ ეს კურორტი შენდება იმის გამო და სახელმწიფო აკეთებს ან ინვესტიციას იმის გამო, რომ სწორედ ის მოსახლეობა, ვინც იქ იმყოფება და განვითარებული ინფრასტრუქტურის გამო განიცდის ეკონომიკურ სირთულეებს, გაუმჯობესდეს მათი ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა. Და ჩვენ გვინდა ჩვენს რეგიონში იყოს განვითარებული არა მარტო თქვა ზღვის კურორტი და ტურისტ საშუალება ქონდეს ზღვის სეზონზე და ისვენოს, ასევე გვინდა განავითაროთ სამთო კურორტი, ანუ აჭარაში ტურისტი გვინდა ყავდეს მთელი წლის განმავლობაში. ყველა სესონზე